ის ჯულის დასაცავად თავდანებით მიბრძოლებ. არამცნო ეშმაკის ურიც ქვიმდევართა, არამედვით ეშმაკებსაც ადვილად დავამარცხებ. და ერთ რას მეგირჩევ, რაც ჩვენი ბატიოსნებისა და სარგებლობისათვის კარგი იქნება. ჩვენ ყველამ ხელებისთვისკენ ამყრობით ძლიერ ღმერთს აღთქმა მივცეთ, რომ მისი სიყვარულისათვის ამ ბრძოლის ველზე დავიხოცებით და არ გავიქცევით. Thank you.
მოცამ ვერი მოგვიახლოვდება ჩვენზე იერიშის მოსატანა მტკიცე გული დაუნდობლად შეუდიოთ